მსოფლიოში შემოსავლები რა კატეგორიებად იყოფა და ცნობილი მწერალი რომელ კატეგორიას მიეკუთვნებს ქსელურ მარკეტინგს? მოგესალმებით, ეს ნეთორარჩია, მე კიდევ ამ არხის შემქმნელი ოთარ გიორგაძე ვარ და მოდით დავიწყოთ. წინა ვიდეოში მოწვეული მყავდა სტუმარი, რომელმაც მოყვა თავის ისტორია და აგრეთვე მოყვა თავის გამოცდილება ქსელურ მარკეტინგში. დღეს მე კი ვისაუბრებ რობერტ კიოსაკის ფულადი ნაკადების კვადრანტებზე და ქსელურ მარკეტინგის ადგილზე ამ კვადრანტებში. რობერტ კიოსაკი არის იაპონელი, ამერიკაში დაბადებული გაზრდილი მულტიმილიონერი, რომელმაც წარმატებას მიაღწია უძრავი ქონების სფეროს დახმარებით. ის არის უამრავი ბესტსელერის ავტორი და ერთ-ერთ მის წიგნში Cash Flow ის უდგება შემოსავლის წყაროებს როგორც მეცნიერებას და მათ ჰყოფს გარკვეულ კვადრანტებად და არა კვადრატებად. მან შემოსავლები დაყო 4 კვადრანტად და მოდით თავმიმდევრულად მივყვეთ. პირველ კვადრანტში მან მოაქცია დაქირავებული შრომიდან შემოსავალი, ანუ ვისაც აქვს სამსახური და აქვს ხელფასი. როცა შენ ამ კვადრანტში ხარ, შენ ცხოვრება იქცევა გარკვეულ სამკუთხედში: სახლი, სამსახური, მაღაზია, სახლი, სამსახური, მაღაზია. წელიწადში ერთხელ გაქვს 24 დღიანი შვებულება და დანარჩენს ატარებ ამ პროცესში. ამავდროულად ქვეცნობიერად ხარ სულ იმის შიში, რომ თუ შეცდომებს დაუშვებ, შესძლოა სამსახურიდან გაგათავისუფლონ. ყველაფერთან ერთად ჩემი ფსიქოლოგია ყალიბდება შემდეგნაირად ფულთან დამოკიდებულებაში. მე თუ დროს გავცვლი ფულში, შემოსავალი მექნება. ახლა ის ჩემი თავი რომ ახსენდება, როცა პირველად დავიწყე მუშაობა, სწორედ მასე ვიყავი. თავში მქონდა ეგრე დალეგებული. მეტ დროს გავცემ, მეტი შემოსავალი მექნება, მაგრამ იმასაც ხვდებოდი, რომ ამ შემოსავალს ჭერი გქონდა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანს ვერ ვიაზრებდი, რომ დრო არის ყველაზე ძვირფასი. ეხლა მაშინ 16 წლის ვიყავი, მაგრამ აქ სხვა მომენტიც მქონდა თავში. ერთადერთი სამართლიანი და სწორი გზა მეგონა ასე შემოსავლის შექმნა. პირველ კვადრანტში ყოფნას აქვს თავისი პლუსებიც და მინუსებიც. პლუსები ის არის, რომ შენ ეჩვევი დისციპლინას. ამავდროულად გაქვს განსაზღვრული დრო. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გაქვს თავისუფალი დრო რაიმე ახალი საქმის წამოსაწყებად. აქ არის ხოლმე ერთი პრობლემა. რაიმე ახალი საქმის წამოწყების და ნელ-ნელა მისი განვითარების ნაცვლად ადამიანები იწყებენ მეორე და მესამე სამსახურის ძებნას, რაც ეკონომისტების თქმით ძალიან დიდი შეცდომაა. ამ კვადრანტში არ გაქვს იმდენი პასუხისმგებლობა, რაც დამსაქმებელს და ამავდროულად შენ გაქვს სტაბილური ხელფასი, რაც იცი, რომ თვის ბოლოს აუცილებლად ჩაგერიცხება. მინუსები რა აქვს? როდესაც შენ ყავს მენეჯერი ან თუნდაც უფროსი, შენ გარკვეულ დავალებებს ასრულებ მითითებებით. ამით შენ კარგავ დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების უნარს. შემოსავლებს აქვს ჭერი. ეს ყველაფერი არის რუტინული, ყოველდღე ერთი და იგივე მეორდება. და ყველაზე ძვირფასი რაც არის და შეუფასებელი, არ გაქვს შენ თავისუფლება. და როცა შენ მუშაობ ვინმესთან, ამდიდრებ ვიღაცის ბიზნესს და შენ უბრალოდ ამაში იღებ საარსებოს. ყველაფერი ამისთან მიუხედავად, ჩვენ საიდანღაც უნდა დავიწყოთ. და საუკეთესო არის სტარტისთვის პირველი კვადრანტი. და რატომ? შენ გაქვს ხელფასი და გაქვს ამავდროულად თავისუფალი დრო. სადაც შეგიძლია წამოიწყო რაიმე საქმე და გადახვიდე მეორე კვადრანტში და გახდე თვითდასაქმებული. როდესაც თვითდასაქმებული ხვდები, რომ უკვე ხარ შენ თავისუფალი და ამიერიდან უკვე შენზეა ყველაფერი დამოკიდებული. რაც აკეთებდა უფროსი, მისი მსგავსი მოვალეობები გეკისრება უკვე შენ და ყველაფერს უძღვები. მოქმედებ, გაქვს შემოსავალი, არ მოქმედებ, შენი შემოსავალი წყდება. როგორც პირველ კვადრანტში, აქაც სამკუთხედში გიწევს მოძრაობა. სახლი, შენი საქმე, მაღაზია. მეორე კვადრანტში ერთი დიდი პრობლემაა. თუ ადამიანი არ იწყებს მასშტაბურად ფიქრს, შესძლოა მან მთელი ცხოვრება გაატაროს დაუშვათ ერთი მაღაზიის რესურსების გამოწვევაში, რადგან მას არასდროს არ დააკმაყოფილებს იქიდან შემოსული თანხები და ამას აქვს ამავდროულად შემოსავლის ზღვარი. როგორც რეპეტიტორს დაუშვათ შეუძლია დღეში 50 ბავშვის მიღება, ის ხო ვერ გაწვდება 100. ამ შემთხვევაში ასეა და სულ რომ 24/7-ზე იმუშაოს, რაღაცა შემოსავლის ჭერს მიაღწევს და გაჩერდება. მაგრამ დავამატებ აქ იმასაც, რომ რა თქმა უნდა, პირველ კვადრანტში ყოფნას
სჯობს მეორე კვადრანტში ყოფნა. მესამე კვადრანტი უკვე საინტერესოა, როცა იწყება შენი ფინანსური თავისუფლება. შენ აღარ გაქვს დაუშვათ ერთი მაღაზია, გაქვს უკვე რამდენიმე, ანუ უფრო მეტი. გაქვს სისტემა, იგივე ბიზნესი. ადამიანები როცა ერთ მაღაზიას ხსნიან, ეს არ არის ბიზნესი. ბიზნესი არის უკვე სისტემა, სადაც უშუალო შენი ჩართულობა აღარ არის საჭირო, რომ შემოსავალი გქონდეს. არამედ შენი მცირე შრომა უკვე საჭირო ამისთვის. და ეს იმიტომ ხდება ასე, რომ შენ თავიდან გაიღე იმდენი ძალისხმევა, დღეს ასე რომ ყოფილიყო. მესამე კვადრანტში შენ ხარ უკვე თავისუფალი. გაქვს პასიური შემოსავალი და გაქვს შესაძლებლობა, რომ განახორციელო შენი ცხოვრებისეული მიზნები. აგრეთვე წამოიწყო სხვადასხვა ახალი საქმეები და გააკეთო ინვესტიციები, ანუ კიდევ უფრო გაამრავლო თანხები და ფულს აშოვნინო ფული და გადადიხარ მეოთხე კვადრანტში, ინვესტორის რანგში. ეხლა ინვესტიციები ყველასთვის გასაგებია, ფული ჩადო იმის სურვილით, რომ შემდეგ მოგებას ამოიღებ. სხვადასხვა ინვესტიციების სახეს მიეკუთვნება ტრეიდინგის ნებისმიერი განშტოება და აგრეთვე ვიტყვი იმას, რომ ეს არ არის რაიმე სახის ტოტალიზატორი ან მაგის მაგვარი. ესეც ჩვეულებრივი ინვესტიციაა. ეს იყო 4 შემოსავლის ნაკადი. მოდი ახლა ვნახოთ, რომელ კვადრანტში არის ქსელური მარკეტინგი. ქსელური მარკეტინგი არის ბიზნეს მოდელი, შესაბამისად ის არის მესამე კვადრანტში. ანუ შენ როდესაც ქსელურ მარკეტინგს იწყებ, რეალურად იწყებ ბიზნესს, თუ მხოლოდ არ ხარ პროდუქტების და სერვისების გაყიდვით დაკავებული. ანუ შენ აკავს პარტნიორები, რომლებიც ინტერესდებიან საქმით და მათაც სურთ, რომ შექმნან შემოსავლები. შესაბამისად ისინი იწყებენ თავიანთი ონლაინ მაღაზიების გამრავლებას. თუ მიღებული ფორმაა ის, რომ შენ როცა ტრადიციულ ბიზნესს იწყებ ერთი მაღაზიით და შემდეგ ქმნი ამის სისტემას და ამრავლებ ფილიალებს და ამაში შემდგომში იღებ შემოსავალს, ხომ კიდევ უფრო საინტერესო და კარგი იქნებოდა თითოეული შენი ფილიალის ხელმძღვანელს ქონოდათ იგივე შესაძლებლობა, იგივე ინტერესი და мотивация, რაც გაქვს შენ. და რომ მათ გაეზარდათ ეს ბიზნესი და რაც უფრო მეტად გაზდიდნენ, რა თქმა უნდა, მეტი შემოსავალს შექმნიდნენ ისინი თავისთვის. და გაიმრავლებინათ ეს შექმნიდა შენთვის ჩაუძირავ ბიზნესს. და რა თქმა უნდა, აქედან შენც ისარგებლებდი. აი, ქსელური მარკეტინგი სწორედ მაგიტომ არის ბიზნესი, რადგან შენ შეგიძლია მისცე იგივე შესაძლებლობა, იგივე мотивация და იგივე ინტერესი ადამიანებს, რომ შექმნან ბიზნესში თავიანთი ბიზნესები. და შემდგომში შენ მიიღო აქედან გარკვეული სარგებელი. თან ამ შემოსავლების განაწილებას, ლოჯისტიკას და სხვადასხვა ტექნიკურ საკითხებს გიგვარებს კომპანია, რომელთანაც თქვენ ყველა ერთად თანამშრომლობთ. და კომპანია მოტივირებულია, რომ ვისი დახმარებითაც გაიზარდა ბრუნვები, მას გადაუხადოს მისი ჩადებული შრომის შესაბამისად. მაშინაც კი, როცა ის უკვე აღარა უშუალოდ ჩართული პროცესებში, რადგან მან თავიდან ჩართო გამრავლების მექანიზმი. ბიზნესმენებს სწორედ ეს აძლევს საშუალებას, რომ გაზარდონ თავიანთი შემოსავლები და იმაში არაფერი არ არის ცუდი, შენ რომ თავიდან ჩადო შრომა, რაღაცა მექანიზმი აამუშავო და შემდეგ დაისვენო. საერთოდ კვადრანტებიდან ჩემთვის ყველაზე საინტერესო არის მესამე კვადრანტი, რადგან როცა ამ კვადრანტში ხარ შენ გაქვს სტაბილურად მზარდი შემოსავალი, ცვლილებების მიმართ გაქვს მეტი მოქნილობა, ხარ თავისუფალი და შენ ცხოვრება შენ განაგებ. მაგრამ ამის მისაღწევად საჭიროა გაიარო პირველი და მეორე კვადრანტი სტანდარტულად, რადგან მიაღწიო ამას, რაც ტრადიციულ ბიზნესში ბევრად რთულადაა, რადგან გზაში გჭირდება შენ ძალიან დიდი ფინანსები. აი, ქსელურ მარკეტინგში კი სტარტზე გჭირდება შენ რამდენიმე ასეული დოლარი. დანარჩენი მეტი წილი არის საჭირო შენი დრო და ენერგია. თუ ადამიანები წუწუნებენ იმაზე, რომ აუ არა ძმაო, ბიზნეს იმხელა თანხები ჭირდება დასაწყებად რომ რავი. ფიქრობ დრო და ენერგია ყველას მოეპოვება და მცირე თანხა ამის დასაწყებად. შესაბამისად, ამ კვადრანტში ქსელური მარკეტინგის დახმარებით ნებისმიერ შეუძლია მოხვედრა კვადრანტების გარედანაც კი. საერთოდ, მსოფლიო მოსახლეობის 80% პარეტოს პრინციპის მიხედვით არის მოქცეული პირველსა და მეორე კვადრანტში, მარცხენა მხარეს. დანარჩენი 20% კი მარჯვენა მხარეს, მესამე და მეოთხე კვადრანტში. მაგრამ შემოსავლებში ეს პირიქით ხდება. მსოფლიო თანხების
20% არის მარცხენა მხარეს პირველსა და მეორე კვადრანტში, ხოლო დანარჩენი თანხა 80% არის მესამე და მეოთხე კვადრანტში. აბა კარგად დაფიქრდით, სად გინდათ იყოთ? ამას საბოლოო ჯამში მაინც ადამიანი წყვეტს. კარგი, დღეს ეს იყო, რაც ამ ვიდეოთ მინდოდა მეთქვა. შემდეგ ვიდეოში მე ვისაუბრებ, თუ რას იძლევა ქსელური მარკეტინგი. მადლობა ყურადღებისთვის, დაელოდეთ ჩემს ვიდეოებს, მომავალ შეხვედრამდე. აბა კარგად.